ეს საქართველოს მშვიდობიანი მოსახლეობაა. ეს კი რუსული ჯარი, მედვედევი რომ ამბობს, მშვიდობისთვის შევიყვანე რეგიონშიო. რუსები 20 კაზაკ სეპარატისტებთან ერთად მოსახლეობას გორის ცენტრში აყაჩაღებენ, რაც მოსწონთ მიაქვთ. რუსულ ჯარს რომ შეაეჭვი აღარავის ეპარება, თუმცა ახლა ისიც გაირკვა, რომ ცივად კიდეც. ბევრმა მათგანმა პრობლემების მოგვარება ყველაზე მარტივი გზით გადაწყვიტა. ბაზებიდან ქართული ჯარისკაცების ფორმები წაიღეს და უფრო მოვლილები რომ ჩანდნენ, ჩაიცვეს კიდეც. ესეც რუსული გაგებით არა ქურდობა, არამედ მშვიდობისთვის ბრძოლაა. А ты почему грузинскую форму одел? Потому что это не грузинская форма. Украл у кого-нибудь? Почему у кого украл? ეს კაცი რომ გვარად პატივაშვილი არ არის, მგონი ეჭვს არ იწვევს. თუმცა რა ექნა ქვეყნიდან საუმრად ბრონირებული ჟილეტის გარეშე გამოუშვეს. აქ კი იმდენი დახვდა, რომ აიღო და ჩაიცვა ისევ პატივაშვილის ტყუიამ რომ არ იმსხვერპლოს. Без комментариев. Разойдитесь. Ребята, вы с миром здесь?